გემბლინგი აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულება 21 საუკუნის ცნობილი სენია. სხვადასხვა კვლევებმა აჩვენეს, რომ საქართველოში ბავშვები 12 წლის ასაკიდან იწყებენ აზარტულ თამაშებს. 17 წლის გიორგი საკის მიუხედავად უკვე დიდი ხანია რაც აზარტულ თამაშებზეა დამოკიდებული. ვარ აზარტულ თამაშებზე დამოკიდებული, მიუხედავად იმისა, რომ ჯერ ვარ 17 წლის. პირველად თამაში დავიწყე, როდესაც ვიყავი 12-13 წლის. პირადი გართობის მიზნით მეგობრებს ვყავართ, რა მიუხედავად ამისა, მაინც მიტოვებულად ვხავ და თავად ალბათ ერთ ვიბიძგებს ისკენ რომ ვითამაშო. როდესაც თამაშობს, რაღაცნაირად ჩვევას ხოთ რა ჩემ თავში და ეს სიმარტოვე რაღაცით მევსება თითქოს. დავხვდები რომ ეს ყველაფერი ცუდია, მაგრამ მარტო ვერ გამკლავდები, ჭირდება რაღაცის დახმარება, მაგრამ დახმარება ის ხო ეგ არ ვიცი. არასრულწლოვანთათვის ასევე აქტუალურია ონლაინ აზარტული თამაშებიც. მიუხედავად იმისა, რომ საიძე დარეგისტრირებას ასაკობრივი შეზღუდვა აქვს, ბავშვები ონლაინ კაზინოების კარის გაღებას მაინც ახერხებენ. ანუ რეგისტრაცია ხდება ჩვეულებრივად, ხოვენ პირადობის მოწმობის ნომერს, ანუ ID-ს ნომერს და ახლა მე არ ვარ სრულწლოვანი და ამიტომ ხოვეთ ჩემს ბანკს რომ მას ეთქონა ჩემს მისი პირადი ნომერი, იმით დავრეგისტრირდი და საბოლოოდ ესეთ მიდგება ფულის გამოტანაზე საქმე, იმ ბანკს ხოვ და მიდის ოფისში და ჩვეულებრივად გამოვხვდი. ფაქტია, რომ არსებული რეგულაცია რაც გათვალისწინებულია კანონულ დაკრძალვა კონკრეტულ შემთხვევაში გვაქვს. ერთი შეხედვით, თუმცა მეორეს ხრი ვერ ხდება აღნიშნული ნორმების, ასე ვთქვათ, დაცვა და მისი აღსრულება. უმთავრეს პასუხისგებლობა არის თავად დაწესებულების მხრიდან, თუ როგორ მოხდა და საიდან აღმოჩნდა და როგორ ახდენენ იდენტიფიცირება, ვთქვათ, ვინ არის არასრულწლოვანი და აკმაყოფილებს თუ არა აღნიშნულ ასაკს. საერთოდ ინტერესდებიან თორე, ამის დადგენა ძალიან მარტივია პირადობის მოწმობის გარეშე, არ დაუშვა არც ერთის გავს დაწესებულებაში. არსებობს სხვადასხვა გზა, როგორ შეიძლება კაზინო დამოკიდებული არასრულწლოვანი ამ სფეროს ჩამოვაშოროთ და ცხოვრებისეული სხვა ინტერესი გავუჩინოთ. რეალურად ჩავანაცვლოთ იმით, რომ ჩვენ გამოვყოთ მეტი დრო და შევთავაზოთ იმის მაგივრად, რამე უფრო საინტერესო ქუჩის აქტივობა. რაც უფრო მეტი ღია სპორტული ღონისძიების ჩატარების და განხორციელების საშუალება იქნება, მე მგონი მით უფრო საინტერესო იქნება. ამ შემთხვევაში უკვე მარტო სახელმწიფო ვერ დაგვახმარება, მშობლებმაც უნდა ხელი შეუწყოთ. გასული წლის მაჩვენებლით 11 მოქმედი კაზინოდან 4-6 თვის ინტერვალში გაიხსნა. თუ გავითვალისწინებთ იმ კაზინოების რაოდენობასაც, რომელთა ამოქმედებაც გადაწყვეტილია, ბათუმში მალე 22 კაზინო იქნება. რეგულაციებისა და შეზღუდვების ქაღალდიდან რეალობად ქცევა, რომ ამ ტემპით ხდებოდეს, სალაპარაკოც ალბათ არაფერი იქნებოდა. დღეს კი ვარ აზარტულ თამაშებზე დამოკიდებული, მიუხედავად იმისა, რომ ჯერ ვარ 17 წლის.